დღეს ფოთში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარემ დარეჯან ცხვიტარიამ ბრიფინგი მოაწყო. მისი თქმით, ფოთი ტურისტულ სეზონს მოუმზადებელი ხდება. სანაპირო ზოლი, რომლის რეაბილიტაცია 2014 წლიდან მიმდინარეობს, ამ დრომდე მოუწესრიგებელია. ჩატარებული სამუშაოები უხარისხოა და არ შეესაბამება სტანდარტებს. არადა ამ ქალაქს ყველა პოტენციალი გააჩნია იმისთვის, რომ განვითარდეს. უნიათო და არაფრის მაქნისი ხელისუფლება 8 წელიწადია მალთაყვის სანაპირო ზოლს აკეთებს და დღემდე გაუკეთებელი დარჩა, განაცხადა დარეჯან ცხვიტარიამ. ტურისტული სეზონი იწყება და როგორც ყოველთვის ამ ხელისუფლებას ჩვევია თავისი უნიათობის გამო, დღეს კიდე მოუმზადებელი ხდება ტურისტულ სეზონს. 2014 წლიდან დაიწყეს ამ პროექტის განხორციელება და მე რამდენი წელია უკვე სულ ერთ და იგივე ადგილზე იტკეპნებიან. ის რაც გაკეთდა არის ყველაფერი უხარისხო და გამოსწორებას არავინ არაპირებს. პირველად დაიჭირეს ქალაქის ყოფილი მერი და ხელი შეახოცეს, მართალი გითხრათ, ყველაფერი მას დააბრალეს, მაგრამ დღეს უკვე მეოთხე წელია მიმდინარეობს და მაინც არაფერი გაკეთებული არ არის და შედეგზე ორიენტირებული არაფერი არ არის. ხელისუფლება არ ფიქრობს ხალხზე, რომ შეიძლებოდა ამ ტურისტული შემოსავალი გაზრდოდა მოქალაქეებს, იქნებ რაღაც დროებითი სამუშაო მაინც ეპოვნა და პურისპული ეშოვნა, მაგრამ ხელისუფლება მარტო საკუთართავზეა მორგებული. ადგილობრივ ხელისუფლებას დიდი რამე უფლებები არ გააჩნია. ყველაფერი არის ცენტრალიზებული აბსოლუტურად და ცენტრიდან იმართება ყველაფერი. თუნდაც ის ტენდერებია, რა მნიშვნელობა აქვს, უკან ვიღაცა ლობისტი ყავს და ლობისტის გარეშე არაფერი არ ხდება. რამდენჯერ შეიცვალა კომპანია, იმდენჯერ მინისტრი შეიცვალა, ინფრასტრუქტურის მინისტრი შეიცვალა, კომპანიები შეიცვალა. იმიტომ რომ რაღაც წილი დევს მათი, რაღაც მფარველობაა, თორე როგორ შეიძლება, როდესაც კომპანია არაკეთებს ხარისხიანად, ხო უნდა აგოს პასუხი უხარისხობაზე? გაფლანგულ ხარჯებზე ხო უნდა აგოს ვიღაცამ პასუხი? არავინ არაგებს პასუხს, დაბალღობეს და ინახავენ ადგილობრივ ხელისუფლებაში და იმას უნდათ ხელი შეახოცონ. ასე რომ ცენტრალიზებული სანამ იქნება საერთოდ საქართველოს ყველაფერი და მით უმეტეს ფოთი, მე არ ვიცი, ხელისაწევის მეც არაფერს არაკეთებენ ამ ქალაქში და საკუთარი აზრი არ გააჩნიათ, საკუთარი პოზიციის დაფიქსირების საშუალებაც კი არ აქვთ, ეს ქალაქი ყოველთვის იქნება ასეთ ჭაობში. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ქალაქ ფოთის მერიის სამსახურს დაუკავშირდი და კომენტარის გაკეთება ვთხოვეთ. მუნიციპალიტეტს შემუშავებული აქვს ტურისტული სეზონის გეგმა, რომელიც მოიცავს როგორც გასართობი ადგილების მოწყობას, ასევე სპორტული და კულტურული ღონისძიებების ჩატარებას, განაცხადა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის სპორტისა და ტურიზმის ცენტრის დირექტორმა ბექა გუგუშვილმა. მუნიციპალიტეტს შემუშავებული აქვს ტურისტული სეზონის გეგმა, რომელიც მოიცავს როგორც გასართობი ადგილების მოწყობას, ასევე სპორტული და კულტურული აქტივობების ჩატარებას. სეზონი გაიხსნება პირველივე სამ ეტაპისთვის დაწყებულია ბუნგალოების და კაფეების მოწყობა, მოწესრიგებულია საკომუნიკაციო ქსელები, ასევე მერიის შესაბამის სამსახურები არიან სრულიად მსატყუფნაში და დასუფთავების სამსახურიც გადასულია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე. შეგახსენებთ, რომ დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარემ დარეჯან ცხვიტარიამ ბრიფინგი მოაწყო. მან სანაპირო ზოლის ინფრასტრუქტურული სამუშაოებს უხარისხო უწოდა, აღნიშნულ საკითხს კი მერიის შესაბამისი სამსახური გამოეხმაურა.